ბიჭო რა, ლევან. ესეთი არ მინახია შენ წოღვას ფიცავ რა მას უყურე. ბიჭო, ერთი ოთხი ძმაკაცი არიან რა. და ამობრუნდნენ მანქანით. გადარჩენ ახლა ხო იცი ახ შესაბამისად რა იციან ხომ ეს იმ რა ცხვარი რომ უნდა დაკლავ ცხვარს რას ერჩი ახლა შენ ტარე მარიცვე ამ ცხვარს ხო დედას უტყევ ვაფშე. კაროჩე სოფელი შეიკრიბა. სოფელი შეიკრიბა და კაროჩე ახლა ცხვარი რო დავკალითო ჩვენო ესო თქვენო ვინც ხართ ოთხივე ვინც იჯაქით მანქანაში თქვენ არ უნდა ჭამოთ ეს ცხვრის ხორცი. კაროჩე ერთი 15 კაცია ეს ოთხი არიან შენ მიუტანეს პატარა სალა და ოთხი ცალი ნიორი. დაუდეს ახლა ესენი ბიჭო ხარ მოხაშაკეთ ჩაქაქურ ჭამენ აქეთ დუმაცვლად კაროჩე ბაგრე ესენი ჭამენ ამ სალას ხო? მტევიან მშვიათად ესენი მოქაფულე და შენ კატა. და ამ გამაძღარმა უკვე მე ეს კაროჩე მაგრას როგორ ჭამს ერთი და ეი ეს ისა ქვია სუფრინა დუმა დაუგდო კატას და დასცუნა კატა და ნო ესე გამაძღარ იყო აღარ შეჭამა ესე გამწარებული მშიერები და ერთმა გადმოხედა შენც მანქანაში ხო არ ვდახარ შენ დედა შენ.